გამარჯობა, მე ვარ ანი ბერიძე, ფსიქოლოგი და პერსონალური კოუჩი. დავამთავრე ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფსიქოლოგიის მიმართულება და ფსიქოლოგთან ერთად გავხდი შემდეგ პერსონალური კოუჩი. ერთ-ორი სიტყვით გეტყვით, თუ რას ემსახურება კოუჩინგი და აუცილებელია იცოდეთ, რომ ეს არის პროფესიული პარტნიორობის პროცესი, რომელიც ეხმარება ადამიანს როგორც პირად, ასევე პროფესიულ თუ ფინანსური მიზნების მიღწევაში. Coaching ეს არის მიზნების მიღწევის პროცესი, რაც ხდება ადამიანის შინაგანი პოტენციალის აღმოჩენით, მისი სწორად გამოყენების გზით. Და coaching ეს არის სწორი კითხვების დასმის ხელოვნება, რომელიც ეხმარება ადამიანს აღმოაჩინოს საკუთარ თავში ის პასუხები და მივიდეს იმ ინსაიტებამდე, რომელიც გამოადგება მისი მიზნების მიღწევაში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იცოდეთ, თუ რა საკითხით შეგიძლია მომართოთ მე როგორც პერსონალურ კოუჩს და რაში შემიძლია თქვენი დახმარება. პირველ რიგში, თუ გსურთ საკუთარი თავის პოვნა, როგორც გარკვეულ სფეროში, ასევე ზოგადად ცხოვრებაში, რა თქმა უნდა შეგიძლიათ მომართოთ მე. თუ გსურთ თქვენი რეალური მისიის აღმოჩენა, რეალური სურვილების გაანალიზება და მათი რეალიზებისთვის მუშაობა, ასევე კოუჩინგი არის საუკეთესო საშუალება. Coaching-ი არის ადამიანებისთვის, რომლებსაც სურთ გარკვეული მიზნების დასახვა, სწორად ჩამოყალიბება და, რა თქმა უნდა, მათი განხორციელება. ასევე, თუ გსურთ სწორი დაგეგმარება, დროის მენეჯმენტი, თვითგანვითარება და თვითგანვითარება არა მხოლოდ შინაგანი, ასევე პროფესიული და საქმიანობის კუთხითაც. გარდა ამისა, შემიძლია დაგეხმაროთ ისეთ საკითხებში, როგორიც არის საკუთარი თავის სიყვარული, უპირობო მიმღებლობა და ასევე თუ გსურთ მოტივაციის რდა და გარკვეულ სფეროებში თქვენი შესაძლებლობების რესურსების მაქსიმალურად სწორად და ეფექტურად გამოყენება. გარდა ამისა, მე როგორც ფსიქოლოგი დაგეხმარებით იმ ცხოვრებისეული ტრავმების განეიტრალებაში, რომლებაც წაგართვათ გარკვეული დროის განმავლობაში ესა თუ ის რესურსი და გსურთ აი ამ რესურსების აღდგენა და სწორი ახალი რესურსების გამოყენება თქვენი მიზნების მიღწევის გზაზე. ასე რომ, თუ ხართ მოტივირებული, თუ გინდათ განვითარება, ხართ და გაქვთ სურვილი იმის, რომ განვითარდეთ თქვენს პროფესიაში, შეგიძლიათ მომართოთ მე როგორც პერსონალურ კოუჩს. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.